Yeah, I confess, Father, I confess, 'cause I've been living wrong. მეგობრებო, ვიწყებთ მეორე სეზონის უკანასკნელ მატჩს, რომელიც ჩემი აზრით ყველაზე დიდი მოლოდინი ამ მატჩზე უნდა იყოს დღეს, რადგან ნუ ესეთი ჰაიპი შეიქმნა წინასწარ. ჩემგან ხელმარჯვნივ არის უკვე გამოცდილი MC Sectus Sempra, მივესალმოთ მას. ჩემგან ხელმარცხნივ დებიუტანტი ჩვენი გამოცდილების მსხრეველი MC კლონი. საინტერესო წარდგენა იყო ნამდვილად და დავიწყოთ დღევანდელი მატჩის ბეთლის პირველი რაუნდი, რომელიც იწყებს. მე ვიცი. დაიწყებს. მოგესალმებით ხალხო. სანამ რამეს დავიწყებ და მინდა გაგაფრთხილო. ამ წამიდან მე გიკონტროლებ შენ ტონს, აქ დიდების ბრძოლა იწყება და რო არ მოიწყინო თუ გინდა მოგცემ Wendy's-ის ჟეტონს. მე შენგან გამოვადნო ფუსარგებელ ტრონს. მეგობრებო, მივესალმოთ fucking MC clones. ან რას მოელოდი, შენ რომ გეგონა მე დასაძინებლად დედაჩემს ველოდი, ამ დროს მე Eminem-ის rap gats მღეროდი. ვიცი რომ მე ამ პროექტში დიდხანს მელოდი, მაგრამ მოუსვლადაც ვიცოდი რომ არ გივარგოდა flow, verse და melody. ალბათ იმ მეორეს მოსვლა შეეშდა და არ გამოყვაც მაგაც წვერიანი და melody. ახლა ალბათ ფიქრობ ღმერთო ჩემო ეს რა იყო იმ სიკლომა ცეცხლი დაანთო ბუღი დააყენა არა მგონია მართლა ვხედავდი ალბათ მომეჩვენა ვერ გეტყვი რომ შენ მაშინა ბეთმა მეჩვენმა კაი ხო ნუ დაიგრუზები მართლა ნუ დაიგრუზები მაინც მაგაცები ვარ ჩეჩემა ხმალი მოიმარჯვე დებიუტანტის მიერ რომ ის იმპერია ეცემა როგორ უნდა დამამარცხოს დაწეულმა სტრიქონებმა მეშენმა აგნეტუში წელი მოიტანე ცეცხლი დაანთო აქ ჩემა ეგ შენმა აგნეტუში წელი თუ არც რა შემიძლია ქართულად გადაგითარგმნო ვარ ბიჭო ვფიქრობ და მაინც ვხვდები როგორ გამოხვედი ესეთი უნიჭო დავიჯერო დამარცხებას შერცხვენა და პლაგიატი გიჯობს ექსი Sectus Sempra კი არა წინა ბალჩი დაემზეოს ეს Steve Jobs წინა ბათლი უკვე მორჩა და შენ დააკოპირე KG თორნიკეს უფლება აღარ აქვს ამიტომ მისათმო შემდეგ რაუნდში მე ვიტყვი და შენს ამბალს ვეღარ გაცდები და არ გვინდა გაგურებული განცდები სანამ დაიწყებს შენ ვერსებს ისედაც ხვდები მანჩესტერი, რეალი და ბოლო წლების წაგებები. ყველამ კარგად იცის რომ უკვე გადაღეჭილი გვაქვს ეგ თემები და იმედია ამ რეპეტში არ შეცდები. არი ფიქრობ თავდება და შუალედში KG-ს მივწერ. არ მოგასვენებ არც ერთ წამს მე ყველა მომენტში დისწერ. მიდი აბა გისმენ რაუნდ. ძალიან საინტერესო დებიუტი კლონის და ეხლა ჩვენი Sectus Sempra. გამოცდილი Sectus Sempra. პირველი რაუნდი. MC Sectus Sempra, როგორც იქნა მოვიდა თავისი ჩასაცმელით ეხლა ჩანს. ეს არ იყო ბეთლიში ჩინო რა იყო და რა ცოტა ხომაზე. მე ლირიკული Sectus Sempra 1. MC კლონი. სახელიდან თქვენც მიხვდებით რომ ეს ორიგინალიც არ არის, სამყაროშია სულ ორი. Hey bro, შენთან sorry, გაიწიე, fake ხარ. სად არის ნამდვილი? ვერ ხედავ, ვერ აღგიქვა როგორც თანასწორი. თუ იმედზე რო იყო სერიალი ეგრე დაგხურეს და იმ ნამდვილმა ჩემთან გამოგიშვა ლეგატად როგორც თავისი ჩმორი. თუ ეს ესეა, მაშინ კარგი. მოაღწიე მეოთხეთ ფინალს, ამით დადე მაქსიმუმი. ვინც იფიქრა დავუთმე წინას, არსენალი შევცვალე სრული. Shit. არ ვატარებ ჯვარს არც მიტრას პატივისცემა მიყვარს ჩუმი ნელსაცხებელს თანას ლიტრას ვასხამ წითელ სუდარას რუნის არ გელოდები თუ ადგები სამ დღეში ან სამ ღამეში მოიწყვი არ დეგები იუდას ეკნება ქეში ამის შემდეგ ლუციფერი შემოგთავაზებს მან დარჩენას მოგეჩვენება ცაცისფერი კისათქმევინებ შენ სენას ასე გავა ბევრი წელი მოუთმელად მეცაცელი ბოლოს შენს წინ აღმოჩნდება კრისტიანა დიდი წელი რომ გიყურებ აშშიში ყოფნა თავში აგივარდა დისის ნახვის მიუხედავად რითმები არ გივარგა მოიარე ნიუ-იორკები აშშის დედაქალაქი მაგრამ ამ ყალეთემებისთვის ვერ ნახე კარგი დალაքի გადევს ბუჩქად იქცევა ურჩად ვერ მოგივლია თავისთვის ალბათ ამ სტილით ემზადები პირველი ღამისთვის სიბრმავით და მაქსიხარბით როცა დაიღუპე თავი არ გავოცდი ჩვენ ამბით შენ ლივერპული უარყავი walk on with hopes in your heart and you never walk alone იქ სადაც შენ ვეაპირებ გაითხარო სამარე ნეტა ვირა
ვირას წაიღებ შენს ცოდვებს დააბრალე. Shit. გამომხდები. ერთი წამი. მაურის ჩემ წამეშალას იმი. ხო, წამეშალა. რა წაგეშალა? აუ, წამეშალა. კაი. ტექსტი წამეშალა. კიდე ერთხელ გამომხდები მეურებო. Sectus sempra! სადაც შენ ვიაპირებ, გაითხარო სამარე, ნეტა ვირას წაიღებ შენს ცოდვებს დააბრალე, შიგაქვს რადგან რონალდოს, ბეილი ანაცვალე. შენთვის ზემოტირიან შეხვდები დღეს ანხვალე, შენზე მალე იტყვიან თვით რებრღმერთი აწვალე, ოლდსკულიდან ყვირიან ბეთლიდან წალხვანვალე, რადგანაც ამ კულტურას არც ხვენ ვერც კი დამალე, შენს ვერსების სტრუქტურას ფანჩები დავახალე. გეგონა რომ გამოვიდა შოთა ფორმიდან, შენვე შეგეშალა ტექსტი კითხულობდი ტელეფონიდან. გეგონა რომ შენი დისით გინდა კარგი შოუ დადგა, მოგიწევს ენემის მიბაძო ბოდიში რომ მოიხადა, მალფოივით გაატარე მთელი ცხოვრება, ბოლოს რაც დაემართა ხომ კარგად გემახსოვრება, მოდიხარ მაკფლაივით დაწუწუნებ რაღა ვქნაო, დამიცავი ბიფმა თავზე კიდევ ერთხელ დამაჯვაო. ნატროლივით ატლიკინე ეგორ მატრიანი ენა, მანტკავებმა დააჯოს, მიბაძე ტრაკი დააყენა, თუკი შენ ხარ ნოვატორი, დარუმის იმპერატორი, მაშინ მე ვარ შენი მკვლელი მაქსიმუს გლადიატორი. თუ შეგეშინდა საგულდაგულო ჩარაზე სახლის კარი, დამშვიდი მაინც ვერგიშველის დამიიღე ტრაქში სარი, რომ გიყურებ მახსენდება სერ ალექსის ნატახტარი, საოცრებების თეატრში სიხარული აღარ არის. გინდა გახდე ოცნება გაქვს გახდე იქსი, გახადე იდეაფიქსი, იყო ისევე ძლიერი ვიდგალელი ობელიქსი. ოი ჰეშტოპ აღარ გააგრძელო, ფანტაზმია ტრაქში პერო, გაყრიმარო იმოზრაო როგორც ჩიკას სიფსიხერო, გაგიშიფრავ ტაქტიკას, გიდებ ისევ ფაქტით ფაქტს, მოწევყავს გალაქტიკა, ყინულოვანი არქტიკა, აბსურდული ტექსტი ყავს, სმენელიც კი არ კითხავს, სად გაიარე რეპის წერის პირველადი პრაქტიკა, გინდა ჩამცე ზურგს ლახვარი, ვერც ხვდები ბოზდობარი, ამ ქმედების ჩადენას პოლიტიკადებს ვანდერსარი, რადგან რესპექტს სულ არ ახდათ, ორივე ხართ რედ ახვარი რაუნდი. სათხარ დავუწევთ მეორე რაუნდი. რა თქმა უნდა. MC კლონი იწევს მეორე რაუნდს, დავიწყეთ. არა უშ, უკეთეს შემდეგში. ახლავა. თავიდან ფრისტაილს გეტყვი, აქ თავარია სათქმელი და არა სტრიქონის სიგრძე, თუ მაინც და მაინც სიგრძე გინდა, ჩაგიყრი საიტებზე, ღამით გადადი ლინკზე. თავიდანვე ცეცხლით დავიწყე. შეტევაზე გადმოხვედი თუ არა ხელის მარტივი მოძრავით მოვიგე ბრონი, აუში დრონი აღმართე ფონი და თუ შეკიდებ გონი არ მეფობენ დრონი, არა სწორია, იმიტომ რომ მოვიდა კლონი. მიუბრუნეთ ისევ შენ პლაგიატიზმს. ჩემმა ჩიტება გადმომცეს кейჯის იმის მერე ახალი არაფერი დაუწერია და ამიტომ შოთას მეზარბაზნები არ ყავსო. და ახალმა ინფორმაცია მე ბედნიერებით აღმავსო. გამით ფიქრობდი кейჯის გარშე შოტა მარტო როგორ უნდა აუყვეს აღმართს ტო, მერე ვიფიქრე ალბათ დამიძეს ტრაქტაც თქო. მაგრამ რამაგრად მიდგა ხარ საღონში მამაცო, ისეთი რაღაცები გაჩნდა გულის შამფურზე აცო. კაი უკვე ანერვიულად ამამთავრებამ кейჯის ამბავს ხო. როგორ გირჩევნია მოგმართო, შოთა, სექტუს სემპრა თუ ბატონო წამყვანო, ველურივით შეტევაზე რომ გადმოხვედი და რომ მეცი, იქნებ გაგეხსენებინა წარსულ შენ გადაცემაში გამარჯვებულის ბუ, შენი ხელით რო გადმომეცი. და რასად როდიში შენი სუპერ ბლიცის მუხლზე გადავიმტრიე, ვიცი რომ გუში რას გეტყოდი ამაზე ფიქრით თავი იმტრიე, აგერ დამარცხება ზედიზედ მეორე დიწვნიე, მე ბურჟუაზიას წარმოვადგენ, პერო გამოჩნდა მისიე. ყველა მარასწორად ჩავთვალეთ საქციელი მისიეს, mission accomplished, ვიტყვი yes. შენ ხო რეპერი ხარ. SoundCloud-ზე ოჯახის წევრებს და მეგობრებს ანახა მისი შემოქმედება ამაყმა. როგორც თავისი რეპით როჟამ თავისი რეპით მთელი ჰარი პოტერი და ფროიდის შემოქმედება დანახა. მე კი არ გამორჩი მისი რეპები, დაჟე მეც მანახა და თესლი ღიმილით გადმომხედა თანამყმამ. შეიძლება ამბობდით, კაი ლაშატო, მოინგე შეეშვი, მაგრამ მე არა ვარ თანახმა, უნდა მივაწდინო მის გონებას ჩემი ხმა. სექტუს სემპრა ახლა ალბათ ფიქრობ რა აქვს შემონახული კულმინაცია ალბათ შარშია. მე თუ ვარდების რევოლუცია ვარ შოთა ქართველთა მარშია.
მე დეივიდ ბოუი ვარ, შენ ახარ გურამ კაშია. ზაზაფაჩულია მოტრიალდა და ბურთი ფარშია. NBA ვოუტ შერმა დინი. ამ ბეთლის მერე ვიჯდებით მე გამარჯვებულის ტიტული და ვოდკა მარტინი. მაგრამ გახსოვდეს ეს ყველაფერი უბრალოდ თამაშია და ბოლოს შენივე სტილში შეგისრულებ. ამ ყველაფრის მერე დავიტოვე ბომბა. ფეხბურთსაც რო გადავწყვეტე შენ ხარ ბომბარდირი პოგბა. არწიმა როგორც იქნა ყვაყორნები მოკლა. ეს ვინ მოიყვანეთ, ვინ არის როჟას რო კითხო ყველაზე მაგარი გუნდი იყო მილანი. ეს არ დამთავრდება. ყველაფერი ჯერ წინ არის. სამუდამო დაამარცხა სექტორ სეპრა ამ რებეთლმა. და ბოლოსთვის შემონახული მაქვს მეტავრა. ავადა კედავრა. და ახლა მეგობრებო მეორე რაუნდისთვის ემზადება სექტორ სემპრა. გავაკეთოთ სექტორ სემპრა. მიიღე ლირიკული სექტორ სემპრა 2. შემოგხედე, მაშინ მე მივხვდი გავხარეთ ჩემ ორგანოს. ამ რებეთლში მომიწია ვუსმენ ჩემ წინ ერგანდონს, ჩვენ წავალთ და შენ დარჩები აქ იჯდები იტირებ, რეპში ვაჟიშვილობის დაკარგვას გამოიტირებ. კაი, ნუ დაიგრუზე, ნუ დაკარგავ იმეც, გემის კიჩოზე დაალოდე მიეცი ტრაკი იმერც, უკნდა ლეო შეკითხვა, გამიკეთებ დაორთქლ მანქანაში რომ ის შემოგახებს ჟილეთს. სირცხვილით ვეღარ შეხედავ თვალებში კეით ვინსლეტს არ დადობ უკვე ამაზე რადგან ის მაგრად გიჭყვლեց გვითხარით უმე გეწენა რომ მიიღებ ლეოსილეთს ისე ვაგდგას ცრემლი ადგას ვერ მიხვდები ჩემ ქარაგმას ნახე ამ ცალს მორჩით სანცარს ნუ ძერს ყოფნუ გვაყრინაცარს ახლა კიდევ მოეშუმაკ სირითავის ჩემ წინ ქანქარს თორე ლევანიც ვერ გიშველის როცა გადაკპარსავ მაგ თავს გეგონა რომ ილია ხარ ამიტომაც არ გესორიან გული გაგიტყდა რადგან თვლი რომ არ იმსახურებ აგრესიას. ჰეი ბრო ცოტა ზემოდი დაგემართა ამნეზია შენაირებს რომ დააჯვა ამ რებეთლის წესია. დამჯერი კერძო სკოლელი ბიჭი რომ კითხო დოლორეს გაქვს დიდი ნიჭი. ამ ამაზონს მე მგონი უნდა კრიჭ-კრიჭი თან პატარა გიჩანს სარძევე კიჭი. ჰომლენდ კონდა ვაშინგტონ DC დიდგულზე მოხვედი დაკიხარ ღირს. ჰომლენდ კონდა ვაშინგტონ DC ვნახოთ ჰიპ-ჰოპში ტრაკი გაქვს რისი დიდგულზე მოხვედი დაკიხარ ღირსი რომ დაგხვდეს მაფია ცემენტ კასპისი. 6 თვე სწავლობდი ნიგერთა სკოლაში დამათან წოლაში ტრაკების მოვლაში ოსტატი გაგხადეს დამარცხდი ბრძოლაში ვით ბრაიანი დომენიკ ნარბოლაში ნუ დაიგრუზები და ნუ ხარ ზარმაცი ხომ უყურებ გოცტირიონია მამაცი ბეილიშზე გიждები და ამბობ აკაცი თუმცა რემზი ბოლტონი ქფერისვით მამაკაცი სტოპ ხილად სინგიდგას პანჩების ქურდი გამიშიფრეს რაუნდი მაინც დავბრუნდი უსმინი ამ ვერსახს ახლა გავხურდი მე რეაჩვენე ინსპექტორს თუ კიდევ ვარ ქურდი ბანაკში ლიდერად დაგნიშნეს ხვდები რომ უნდა იზრუნოს ზარდო ბავშვები მაგრამ ეს არ ნიშნავს გაიქრონ ზღვრები და ვაგზლის ბოზივი დაგეწნან თმები ნუ დარდო ფერთი ხმა შენთვის აქვს დედას ყლეობაც რომ გეთქვას ვერც კი გაბედავს თვალს ვერ გაგისწორებს თავს გაუჭედავს ამიტომ შენ დაბალ დონეს ვერ ხედავს ოკეი სუსტებს გასაცდელი ელის სუსტებს გასაცდელი ელის იცანი მილანის ფანი მანჩესტერელების მტყუნელი სუსტებს გასაცდელი ელის სუსტებს გასაცდელი ელის შენისთანა ბეთლ არტისტებს აშშიც კი ვერ უშველის სუსტებს გასაცდელი ელის სუსტებს გასაცდელი ელის შურდა ქრისტიანოს ქსურდა სტატუსი რუნის მწოველის უალეჩი რომ იჯექი რატომ წერდი ნეტავ მაშინ იმედია ჩემი ფოტო არ გაქვს გაკრული ოთახში თუ არიცი ახლა გეტყვი 17 მაისს არის მარში მე კი აი ზუსტად ეს გოგო მელოდება სახლში ერთი პანჩის დასაწერად ქროულსაც მიყიდე სული თულიამ სცენის აღსაწერად ხედვა გაქვს რეჟისორული სრული რეალობა გახდა შენთვის რთული შედეგი ნული ამ ბეთლის მერე ჩვენ დაგიძახეთ სექტორ სემპრას მოტყნული ამერიკა ხო You don't have skills, no. You just remind me, mosquito. Better to shut up and go and never leave your home. You think this is brave in your age, come up to this gorgeous stage, but it's a mess and big mistake because you're just fucking MC clone fake. Roundy. მეგობრებო ძალიან საინტერესო ბეთლი იყო ორივე MC-ს მხრიდან. მოკლედ დავიწყოთ, პირდაპირ გადავიდეთ. ვინი იყო პირველი? სუგას გამოვიდეს MC სუგა. ხო, ძალიან მიჭერს გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ ორივე აი ძალიან მაგარი იყო რა, ყველაზე მაგარი, ვინც კი იყო გამოსული. ხო, მაგრამ შოთას ქონდა ძალიან ღირსეულესი დაბრუნება რა, იმ ჩავარდნის მერე კიდევ ვარ, მე ვარ მიწყინო.
ხო და რატომღაც შოთასკენ ვიხრები უფრო, მაგრამ ძალიან მაგარი იყო კლონისაც და შოთას ხო. MC Sector Sempra ერთი ხმა აქვს უკვე მას. შემდეგი MC Paranormani. მოკლედ მე ძალიან გული მწყდება რომ ეს ორი ადამიანი ერთმანეთს ხვდება ახლა და არა ფინალში. ანუ ჩემი აზრით არ უნდა ვარდებოდა საკიდან ერთი და აი ესეთი დონის ბეთლი თუ იქნება ფინალში ძალიან გამიხარდება. ხო, ჩემი ხმაც ასახათ MC Sector Sempra-ს. 2-0. სოფო, აბა რას გვეტყვის სოფო? იგივე აზრზეა თუ განსხვავებულად ფიქრობს? აჰა. კარგი გამოსვლა იყო და თან მინდა აღვნიშნო რომ საოცარი დებიუტი იყო ისეთი როგორც ჩვენი ბეთლების ისტორიაში არც ერთი დებიუტი არ ყოფილა და აღსანიშნავია ეს ფაქტი მაგრამ საბოლოო ჯამში მეორე და პირველი რაუნდი რო შევაჯამოთ მაინც MC Sector Sempra იყო ჩემი რჩეული გილოცავთ 3-0 და MC Eyo am Red Dolores ნამდვილად ვეთანხმებით დანარჩენ შემფასებლებს, რომ ძალიან გულდასაწყვეტია, რომ ურთულესი არჩევანის გაკეთება გვიწევს. ნამდვილად ორივე ძალიან მაგარი იყო. მოკეთ ბევრი რო არ გავატრაკო და არ გავწელო, შოთას ნამდვილად ღირსეული დაბრუნება ქონდა და საღოლ რა, ჩემი ხმა შოთას. და ბოლო მონაწილე რომელიც მას აძლევს, მივესალმოთ მას. ჩემი აზრით ეხა არ უნდა ის ბლა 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 კარგი იყო ორივესი რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი აზრით პირველ რიგში წარმოვიდგინე, აი აქ რომ დგარიყავი შოთა რომ მე გამდისავდა და აქ რომ დგარიყავი ლაშა რომ მე გამდისავდა. უფრო მეტად მეწყინებოდა ლაშას გადისული, ჩემი ხმა ლაშას. საინტერესო მოსაზრებაა. 4-1 ანგარიში სრულად დამსახურებული გამარჯვება მიულოცოთ MC Sector Sempra-ს, მეგობრებო. და შენს ძალიან კარგი დებიუტი იყო. Yeah, I confess, Father, I confess, 'cause I've been living wrong. I know. მივასალმოთ MC კლონს პირველ რიგში. ანუ გაგვიზიარეთ თქვენი ემოციები, განცდები პირველი რაუნდის მერე. ნუ არ ვიცი, არ მყოფნის ესე იგი სიტყვები ამის ახსნელად. პირველ რიგში ჩემი ძალიან დიდი პატივისცემა MC Sector Sempra-ს, როგორც არ ვიცი, ნუ ძალიან გამოცდილდა მაღალი კლასის მქონე MC-ს და ადამიანს და რა ვიცი, ყველაფერს, ნუ beatmakers და რა ვიცი რა, ყველაფერს საერთოდ რის წარმოდგენაც შეიძლება ამ განხრით. ეს ყოველ ხო, მოკლედ ანუ თქვენ კიდევ გაქვთ მეორე ანუ ნახევარფინალში გადასვლის შანსი და ანუ პროგნოზები რო გაგვიზიაროთ თქვენი ჩემი მაქსიმუმი არა, მაგრამ რაც ამ მომენტისთვის შემეძლო. პრინციპში ყველაფერი დავდე, მაგრამ არ გამიმართლა ეხა ისეთი შევხვდი ფაქტიურად. პირველივე ლესტერი ვიყავი და რაღაც იმას შევხვდი რეალ მადრიდს. მაგრამ ჩემი აზრით ეხლა უკვე კარგი იმედები მაქვს. ახლა უკვე ობიექტურად ვფიქრობ, რომ უნდა გავიმარჯვო. და რა ვიცი, მგონია, რომ ანას პარანორმანის დამარცხებას შევძლებ და ჯერ შევერკინე, ასე ვთქვათ, მეფეს და ეხლა შევერკინები ჩემპიონს და დავუმტკიცებ, რომ ეს მხოლოდ ტიტულია და არაფერი სხვა. საინტერესო სიტყვებია ნამდვილად და წარმატებას გისურვებთ ნახევარფინალში და შემდეგ უკვე ნახევარფინალში გადასვლას გისურვებთ. მივესალმოთ გამარჯვებულ MC Sector Sempra-ს. პირველ რიგში როგორი განწყობა გაქვთ გამარჯვების შემდეგ? ძალიან საინტერესო ბეთლი იყო. ისეთ დაძაბულ ბეთლს არ ველოდი. ნუ პირველი რაუნდში რაც მოხდა თქვენ უკვე ნახეთ, პატარა ჩავარდნა მქონდა და მით უფრო გასახარია რომ ამ ხმა ვინც მომცა და ზოგადად ხმა ვის ანძლევდა იმათ მომცეს მე ხმა რომ აი ამ ჩავარდნის მიუხედავად მე მომცეს ეს ხმა ჩემი მოწინააღმდეგე იყო სასწაული ესეთი battle versus player-ი ჯერ რა ვიცი მე მგონი ამ battle-ში არ ყოლია არავის ძალიან მაგარი პირველი ესე ვთქვა დებიუტი ქონდა MC კლონს და ნუ უდნავ გაკვირებული ვარ რომ მოვიგეთ ან მიხარია იმ ჩავარდნის შემდეგ და რა ვიცი ჯერჯერობით ეიფორიაში ვარ ვერ გადმოვწევ ემოციებს კარგად. რა განწყობა გაქვს ნახევარფინალების მიმართ და ფინალში? ნახევარფინალებში ხა სავარაუდოდ თქვენი პროგნოზებიც რო გაკეთოთ გარკვეულწილად. სავარაუდოდ მეტოქეები ვინ შეიძლება იყოს MC Deus-ი, MC Tsuga ან MC Paranormani ან MC რა ვთქვა MC კლონი, ნუ ალბათ ყველაზე ნაკლებად მინდა რომ MC Paranorman შევხვდე, იმიტომ რომ პირველივე ისე ეტაპზეც სასწაული დარტყმების გაძლება მოუწია
ძალიან დაძაბული იქნება ყველა ვარიანტში ეს ნახევარფინალი. ნუ იმედი მაქვს რომ MC Con-ს აღარ შევხვდები ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში. უფრო საინტერესო იქნება ჩემთვის რევანში მაქვს მეც ასაღები და MC Deus-თან შეხვედრა ნახევარფინალში და ვნახოთ როგორ განაწილდება მონაწილეები. მადლობა გისურვებთ წარმატებას. და მადლობა რა თქმა უნდა ჩემს ოპონენტს რომელმაც შექმნა ის ატმოსფერო რომ ძალიან დაძაბული და ძალიან მაგარი ბეთლი ვნახეთ.